უკვე 20 დღეში ნაგან საქმეთა სამინისტრო 176 ბაგა ბახში ედიტორის ჟურნალისტებსა და ბაღის მასწავლებლებს შორის მომხდარ დაპირისპირებას იძიებს. საქმე ჟურნალისტმა საქმიანობაში ხელის შეშლის ბრალდებით აღძრა, თუმცა ჯერჯერობით უცნობია ვის ეკისხება მომხდარზე პასუხისმგებლობა. ედიტორის ჟურნალისტი ირაკლი ტაბატაძე გამოძიების დასრულებას ელოდება, თუმცა ფიქრობს, რომ პროცესში შესაძლოა არასამართლიანად წარიმართოს. სიგუა ლაშასიგუა ცდილობს გამომძიებელო თემა დამალოს და თემას როგორღაც გადაფაროს. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ბრალდებას, რომ ყოფილი დირექტორისგან ვიღაცისგან მივიღებენ ინფორმაცია, ეს აბსურდული ბრალდება, რადგან მე მყავს ჩემი წყარო, რომელმაც მომაწოდა აღნიშნული ინფორმაცია, ადგილზე მიმეორებს, რომ სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობდა, რის გადასახებათაც მივედით, მისულებს კი სხვა სიტუაცია დახვდა ბაღში, დაიწყეს დაპირისპირება კამერის დანახვაზე და ასე შემდეგ. ბაღის დირექტორი ნინო ბუჩაშვილი აღნიშნავს, რომ ჟურნალისტი უხეშად მოიქცა და მოვლენების უტრირება მოახდინა, თუმცა ის ოფიციალური კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებს იმ მიზეზით, რომ ამ საკითხს არასწორი ინტერპრეტაციები მოჰყვა. კომენტარის გაკეთებისგან ასევე თავს იკავებს ბაგა ბაღების მართვის სააგენტოს უფროსი თემურ თორდინავაც. როგორც სააგენტოში განაცხადეს, ოფიციალური კომენტარის გავრცელებისგან და ისინი მედიასთან სხვა სახის კომუნიკაციას გამორიცხავენ. ბაგა ბაღში ინტერნეტ გამოცემა ედიტორის წარმომადგენელთა უნებართვო შეჭრამ და ბაღის თანამშრომლებთან დაპირისპირების ამსახველმა ვიდეომასალა მედიის დიდი ინტერესი გამოიწვია, რის გამოც გადავწყვიტეთ უკომენტაროდ არ დავტოვოთ მომხდარი ინციდენტი, რომელსაც ჩვენ მიერ ჩატარებული გამოკითხვის შედეგად ღიად ვაფასებთ როგორც პროვოკაციას. 2017 წლის 11-12 მარტს უქმეებზე ნომერ 175 ბაგა ბაღის თანამშრომლები მცირე სარემონტო სამუშაოების შემდგომ შენობის დასასუფთავებლად შეიკრიბნენ. შემდგომ მათ გადაწყვიტეთ სახელმწიფო და ვფიქრობთ, რომ ამის უფლებას მათ ვერავინ ვერ შეუზღუდავს, აღნიშნავენ თბილისის ბაგაბაღების მართვის სააგენტოს ოფიციალურ განცხადებაში. საკითხთან დაკავშირებით განცხადება საქართველოს იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელმა ლევან ვეფხვაძემ გააკეთა და აღნიშნა, რომ ედიტორის წარმომადგენელს ხელი შეეშალა ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელებაში და შესაბამის მოუწყებამ პედაგოგის ქცევის კანონირება უნდა შეისწავლოს. არსებობს ბაღების გაერთიანების მონიტორინგის სამსახური, რომელმაც უნდა შეისწავლოს ეს საქმე საბოლოო ჯამში, თუ რა და როგორ განვითარდა მოქმედებები, რადგან ცალსახად ჩანს, რომ რიგ შემთხვევებში არის მოწოდებები, რომ აღნიშნული კადრები არ უნდა გავრცელდეს. ნამდვილად დაიღვა თუ არა ედიტორის ჟურნალისტის უფლებები და თავად ჟურნალისტმაც ხომ არ მოახდინა საკითხის უტრირება, ამას შინაგან საქმეთა სამინისტრო დაადგენს.